Ambavi Zoli, Britaneti Dan Dremandal Real Bashim, Tbilisis, Sandro Ahmed Elis Sakhalobis Dramatul Teatrshi, Teksmet da Chvidmet, Marts, William Shakespeare's Ukdavi Natsarmoebis, Mepeliris Premiera Gaimarteba, Romelic Teatris Samkhatro Khamzvanelma, Irakli Gogiam Ganakhortsiela, Legendaruli Mepis, Liris Tragikuli Historia, Saukunebis Ganmalobashi Aghelobs, Katsobriobas, Es Tragedia Ki Qvelaze Mdzime, Shavbnel da Urtulesi Konstruktsiis Knileba Daris Mich Shakespeare-ის შემოქმედებაში. Satamashteba ეს არის ერთ-ერთი თანამედროვე ცივი ოფისი, რომელი ოფისებიც ასე დიდი რუდუნებით შეკმენით, შიგნით დაიწყეთ ცხოვრება, შიგნით დაიწყეთ ვთქვათ იმ ფასეულობების კარგვა ჩვენი თვენებით და მე კონკრეტულ ეტაპზე ადამიანი დაფიქრდა, რომ არის ძალიან უბედური, აღარ აქვს ის ნამდვილი, რისთვისაც უნდა ეცხოვრა და ამას ცოტა იმ დროს უფიქრდებით, როდესაც ცხოვრება წასულია. შექსპირი გამორიცხულია პლასტიკის გარეშე და ამ სპექტაკლში არის ძალიან დიდი დატვირთვა პლასტიკაზე. ყოველ მსახიობს აქვს თავისი პლასტიკური ხაზი, გარდა იმისა, რომ მთლიანად სპექტაკლი და მთლიანად სცენები არის გადაწყვეტილი პლასტიკაში და ძალიან მიხარია მე ის, რომ მსახიობებმა წამომყვნა ეს და რასაც ვთავაზობდი, ყველაფერს აკეთებდნენ. ჩვენი ერთების განცდას არის ვინმე ვინც არის ამეც. არ თქვა რამე, სიტყვა არ გაძრა. მეფელირი უკვე დუბშია, ხანდახან მეხსიერება უბრუნდება. როცა გონება გაუნათდება, ახსენება რა გადახდა თავს. Ахметелис театрში ლირის და მისი ქალიშვილების დრამატული სევდიანი და შემზარავი ისტორიის გაცოცხლება კიდევ ერთი მცდელობაა დრამატურგიის შედევრის განსხვავებული კუთხით წაკითხვის. ირაკლი გოგიას და ნუგზარ ყურაშვილის ვერსია საკუთარი ნებით გადამდგარი ჩინოვნიკის ტრაგიკულ ბედზე დაშავებული შეცდომების განალიზებასა და ადამიანურ განცდებზე მოგვითხრობს. კორნულისა და უბენი ჯარის ამბავი ხომ არის? ხაკეთ მოდი. პროფესორ უნდა დავწერო. ცოტა გათანამედროვებულია, ცოტა დღევანდელ, თუმცა ყველა სპექტაკლი ასე უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ განსაკუთრებით ვაქვს ეს გადმოტანები თანამედროვე, იმიტომ რომ არც ფორმები გვაცვია იმ ეპოქის, არც გვირგვინი თავზე მეფის, მეფე ლირის. ეს არის ადამიანური დრამა, რომელიც გვინდოდა ესე უბრალოდ გამოგვეხატა, როგორც ოჯახებში ხდება ხოლმე. საერთოდ შექსპირი ძალიან მაგარი არის. Da, ჩემთვის ერთ-ერთი საყვარელი, ასე ვთქვათ, დრამატურგია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მეფე ლირის დადგმა დღევანდელ პერიოდში. ვფიქრობ, ძალიან საინტერესო გადაწყვეტა არის ჩვენ სპექტაკლში. არის აქტუალური, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ძალიან მორგებული არის ყველა დღევანდელ ჩვენს პრობლემას. რაც შეეხება ჩემს პერსონაჟს, თამაშობ ედგარს, რომელიც ძალიან მრავალფეროვანი არის. ზოგადად მეფე ლირი არის გვირგვინი ალბათ შექსპირის პიესების. ძალიან რთული არის ის, რომ ხელი მოკიდო რეჟისორმა და მსახიობმა, რომელიც მეფე ლირს თამაშობს ამ როლს და ზოგადად ამ პიესას. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ კარგია ის, რაც რთულია და მე ვფიქრობ, რომ შეუძლებელით და იმედია, რომ მაყურებელი მიიღებს იმ იდეას და იმ სათქმელს, რაც რეჟისორს ირაკლი გოგიას სურდა, რომ ჩვენ მსახიობებს გადმოგვეცა. რაც შეეხება ჩემს გმირს, ერთ-ერთი პირველად ან მეორედ ვთამაშობ ესეთ არადადებით პერსონაჟს და ძალიან საინტერესო იყო ყოველთვის ჩემთვის, რომ მეთამაშა სწორედ ესეთი ადამიანი, როგორც არის ედმუნდი, რომელიც ხლართავს ამ ყველაფერს.
შეგახსენებთ, რომ 16 და 17 მარტს უილიამ შექსპირის უკვდავი ნაწარმოების მეფე ლირის პრემიერა თბილისის სანდრო ახმეტელის სახელობის დრამატულ თეატრში გაიმართება.